ანა დაპატიჟეს ჩეხეთში. წამოდიო ბასით და მე ამ ლუკას რა უყოლა რა, ჩემი ფუქიო. Guess what? Croissant. Yeah. იმედი არ ხვდები ხო? კი, ორი გზა მაქვს აქედან საიდან. Okay, that's it. ეხლა არის რომელი საათია, ანა? აზე არ ვარ. მგონი 7 ხდება, 10 უკლია რა. 10 უკლია. და იქ როგორ მივდივართ ხოლმე? That's all, სად? ვიქტორიას. მეგობრებო, PUBG-ს კოუპი დაიდროპა. გათამაშო PUBG-ს. <gasps> What the fuck? ანუ ძალიან ახლოს არის ხა რეალურად აქ არ ჩანს. ტუბოში ვართ. აბა რას ვხედავ? ყარები. ბიჭო, ქალაქებში როდის ჩავალ, დავიყარებ სოფელში ცხოვრობ. ვართ ხალხო გამყინვარებაში. სადღაც სქეივში ვართ. ჩეხეთში. კლაუსტროფობია რო დავიწყოს. ზედ. A few moments later. კი როგორ მე რო ვთქვი მერე მოხდა. აა ძალიან ცივა. ანუ არ ვფიქრობ, როგორ იცოდი. მგონია რომ იგი თამაძე სულ ოლქში ვართ და ჩვენ ვართ იქ თამაძე. პატარების მატარებლით სათაფლიაზე. ვერ წარმოიდგენთ, როგორი მდინარით ამაყობენ. აი ამ მდინარით ამაყობენ ხალხო. არ გადავარდეთ. უბრალოდ საქართველოში იყოს ესეთი რაღაც ყოველ დღეს გულში მაქვს ეს ხარ გაუსწამოლა. Leśne porosty w rezerwacie posiadają ამ მატარებელში თუ კუკუშკაში როგორი თავდაცვის სისტემაა, ისე იქ აი საქართველოს რო სასაფლაოებზე გვაქვს ეგეთი ზუსტად. საქართველოში ქუთაისის საბაგიროზე როგორც არის ეგეთი. Po lewej stronie około საბაგირო? 30 metrów. ქუთაისში რო საბაგიროა. აა, არ ვიცი, არ ყოფილვარ მე ქუთაისში. მიყვარს ხმა და მიყვარს Nazwie dziura Sztajka. What the fuck? ეს გარდა არსად არ ყოფილა. აი Woda zdatna do picia. რა მაგარია. Skalnego młyna jaskiń. მეგობრებო, ეხლა ჩვენ მოვედით, ბოუთებით უნდა წავიდეთ. გავთვალიალოთ გამოქვაბულები და შემოგვიყვებით კიდევ ახალ ვიდეოს. Yes. და ლუკას მოგვიტანებს სადაუმატებლო. და იმ კაცს მოგვიყიდა ყველაფერი, რაც შეიძლება. ჩემი ფავორიტი კაცი. ძალიან საყვარელი კაცი. ყველაზე მაგარი მასწავლებელი. აი საყვარელი. ხო. იმინა არ დამტოვა. თან იცის რომ ახალი ვარ და ისა არ ხარ რო გახსენები ისეთია რა, კონფიდენტი იმაცავით რო არ ხარ. აუ შეგიძლია ხუდი დამიჭირო, ვაიმე როგორ აცივდა. აუ, ცივა, ნუ კარგ ხუდი დაგიჭირო კი არა. აუ ორი წამი დამიჭირე ხო, ვაიმე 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 ძალიან ცივა. ერთი წუთი მაშინია. ხო, ერთად ვიაროთ. მაცა? სერიოზულად არ იცი. სქელი კედლები. A person who thinks all the time. აბა ეხლა ვნახავთ. ამას შეხედე. აი რატო? ძალიან ლამაზია. Bro. მინდა და კი. როგორ მოგწონს აქაურობა? სწრაფად თქვი, იმიტომ რომ არა, არა, გავიყინე, გავიყინე, გავიყინე. გაიყინე, მეც გავიყინე და ნავებისთვის ადგილი. ხრელები და თემები. ეხლა დაღმართზე ჩავდივართ, შეიძლება ვერ ხვდებოდეთ, მაგრამ იმენა დაღმართზე ჩავდივართ. მაგინე, მიდი, მაგინე. მაგინე. მიდი, მიდი. მაგინე. ეს რა არის? ეს მიდოდა ეხლა აქ? დრაკულას ის არის. კაჩი დრაკულას ის არის. ოუ, ოუ. მეგობრებო, რიკოთის გვირაბში ვართ. ნუ ვალა და ბო ბოზა. ოპა, მიდი, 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 მიდი. გაიწიე. ანუ ეს რა არის? მეშინია ხო? აი, შეგ სურათი გადამიღო? What the fuck? ავატარში ვართ მგონი. მოდი კაი. სათვალე ვერ ეგეთია გადვარ. მე არ გაქვს ნანახი? რა მაქვს ნანახი? ანაკონდას დოკუმენტური ფილმი. ანუ ხო. ჩვენ ვართ მძღოლები. აა 40 მეტრი არის სიღრმე. ნელ-ნელა ღრმავდებაო და 40 მეტრამდე ჩადისო. ხმა გესმის? No. Ja už asi naspäť pôjdem peši. To si skočím. Šup. სად ვართ და? ლანო თუ taká fontána, ako keby. კიდე დაკარგებული. ლეზენ. აუ, ნახე უკან. მაგარი დაღმართია რაღაცა. A person who thinks all the time. დაღმართი? Pozeraj. ოკეი. ბაკურიანში ესეთები არ გვაქვს? ხო, ესეთი არ არის, ცოტა ისაა. A už sme tu. Škoda. ამ დაღმართის 15. To bola šup šup akcia. ანუ უკან ნახე. ავტობუსი ნახე. დოლე. რა before და after კი არა, აი ჭიანჭველებივით რო ხალხი ჩანენ. იქ ვიყავით ჩვენ. I think they can't see us. Of course they can't. Hijo de puta. არ შეიძლება ბავშვებთან გინება. იციან? Do you guys know? Hijo de puta. They will kick you out. No, they don't know. Trzymajcie telefony mocno, jak robicie zdjęcia. Ja tam nie pójdę. Fuck you, ანა. მე გინები არ შეიძლება. ვაიმე იციან ინგლისური. არ შეიძლება ესე. იმიტომ რომ 15 ლარი გადაიხადა ორ კოლაში. აი, რამდენ ქვეყანაში ყოფილა გეტყვი. პოლონეთში გავსინჯე კოლა, საბერძნეთში გავსინჯე კოლა, საქართველოში გავსინჯე კოლა, აქ გავსინჯე. ყველაზე კარგი სად არის? თუ გამოიცნო? საქართველოში. ანუ გემოსვარ მიჩვეული და მაგდო კი არა. როსია და რო ეხა მაგალითად ამას მირჩევნია პოლონეთის. ესპანეთში მე საერთოდ ვერ ვრცელდი კოკაკოლას. ხო, რა ვიცი. არ ვრცელდი კოკაკოლას. What the fuck, real. ესე დასრულდა მეგობრებო ჩვენი ჩეხეთში მოგზაურობა, თუმცა თავგადასავლები გრძელდება და შემდეგი დრო შემოგთავაზებთ პოლონეთიდან ბავშვებთან ერთად თუ როგორ დროს ვატარებთ. მერაბიკო!.